Ori. Ori. Ninota Elene. Mesame Irebs. Ო, მწوانه არის, მე მგონი ყველაზე და ძალიან ბევრი გიყურებს, ანა. რომლებსაც ყველას მოვიკითხავთ დიდი სიყვარულით და დიდი სიხარულით. ო, ექვსი თვალი იყურებს. ანა, რა ექვსი? უფრო ბევრი მთელი ქვეყანა. გამარჯობათ, ბავშვებო. თქვენ ხართ არხზე აკო და პრინცესები. დღეს ჩვენ ვართ აკო და პრინცესების სალონში. და რას გავაკეთებთ? ერთმანეთს თქვენს ხო? თმებს გავუკეთებთ და მე შევიღებავთ ესე ლამაზად თმებს. აი ამ საშუალებას. ეს ვიდეო რო გვაქვს გადაღებული, სტაციულეკი. ბავშვებო, რა დავიწყოთ თან? ხო. პირველი ნინო. და ვაკეთებთ როგორი რეზინებით, აბა ანა ნახე როგორიები? ყველასა ყურები. და აი ა და ისე. და ესეთი ნორმალური რეზინი. კარგი, მოდი დავიწყოთ ნინოს გაპრანჭვა უკვე თუ არა. ერთი სუპერს გაიპრანჭება. მე ავკები. გონი ვერ მოიწფინეს ჩვენამდე. დავიწყოთ. აჩკა ჯერ აკაც უკეთებ, აკაც. ხო, ჯერ რეზინები უნდა მოუჭიროთ, ანა, ხო? აი, ეგ შენც ერთი რეზინა. პატარა. ხო, აბა. სიგი, ჩვენ როგორ ვაკეთებთ ახლა თავიდან? შეუკრავთ პატარ-პატარა კიკინებს ნინოს და შევღებავთ სხვადასხვა ფერებით. ხო. ნახოთ როგორ გაუშვებთ. მე გაუშვებთ. ერთი და ეს ამით გავაკეთე. კარგია, ანა, ერთი არის. არ მოაძრო. კარგია. ხო. შემდეგი, შემდეგი გაუკეთე ახლა. შემდეგს გაუკეთე ექთ. ой ты тогда как выбрас да ихла клиенти машин что-то гидрона мне бы чуть чем-то как это арапеля чуть райс минус 30 кай миди гаукете ერთი და შევღებოთ თან და მეტი კიკინები არ უნდა მაშინ ხო ოპ. ну что, всё. А, ერთი კიკი. აი, ასე. а, ესე კარგად არის, აქ ბევრი კიკინები და აქ ერთი. კარგი, მიდი შევღებოთ აბა თან. ნინო, რაფერი იგი? რაფერი იგი? ну, ვარდისფერი არის, მე თვითონ. აი, ახლა შევღებ. ой, ну что, ესე ясно, ხო? აჰა. что? а, რომ ასე არის? აი. ну ყვითელზე გაუკეთე შენ ახლა მაგ. ყვითელი ყვითელს. მე რო ვარდისფერი, აი ფერადობს. ესე ქვემოდან, ახლა ზემოდანაც და ყვითელი შეიძლება. ვა. ახლა ზემოდან. ახლა გადმოაბრუნე ცოტათი. ანუ და სტოპ თმები გადმოავალ. აჰა, აჰა, სწორი. აი ეს. მე უკვე ვიცი. ჩვენ გაკეთებულ კლარზე ერთობა მოდი ახლა ანამო. დავიწყოთ. აიო. ამუშავე. აიო.
ყველა სუნდა. თან ილაპარაკე ელენე რას გავაკეთებ მე ვაკეთებ კიდე ერთ რეზინას ოღონ უფრო ქვევრ აი აქ ჯიბა ირეცხება. მოდი წინა მხრიდან შევღებოთ, ახლა ჩვენ სხვადასხვა ფერებით. ანუშკა, წინიდან ამეთი. კი, შენ შეხება. როგორ ხალხზე აღლები არ შეიძლება. Так, машин წინ გავა. ესი 2 3. კულინა ფერები. ესენი მე აღარ ჩავდოთ თავის ადგილებზე და უფრო მოგვადგება. Ну, очень красиво. Как? Радуга. Цисатрела. Радуга. Ой. Ой. Она маньячка. Вау. Разные адамяне. Ори. Ори. Нино да Елене. მესამე იღებს. ო, მწوانه არის, მეგონი ყველა ძალიან ბევრი გიყურებს, ანა. რომლებსაც ყველას მოვიკითხავთ დიდი სიყვარულით და დიდი სიხარულით. ო, 6 ქვარინი აქვს. ანა, რა 6? უფრო ბევრი მთელი ქვეყანა. О, кида модис. Ай, а кац минда, хон ар ვიცი როგორ უნდა გავაკეთო. მიცოდე. ეს იქნება сюрприз причёска. Ага. Асе გავაკეთე. Сюрприз причёска. Ეს сюрприз. Ну, дима нам да დავათვალიროთ. Алюшка рашуба, хо? А Нино рашу. Нино рашу. ესეთი გაპრანჭული ნინო რაშვა. ფერად ფერად იტავია განას. მე ამასაც შევა. მე ჩმოხოდინე ცორკაში როგორ. ამშკა გაჩი. გაჩი. ამშკა ნენა. ნენა. საკმაოდ კარგი ტყლარწები გამოგვივიდა ბავშვებო და ბავშვებო, ამ ვიდეოს როცა დამთავრებთ ყურებას, უყურეთ იმ ვიდეოს, რომელიც ვაკეთებთ ტყლარწებს. და კრესინკა. ო, რესინკაც მეგონა უკვე ფერადი არის. ესეთი ლამაზი ნაწნავი. დედიკოს ეგონა რომ ტყლარწები არ გამოგვივიდა და აღარ მახსენ ტყლარწები და მე როცა ნახა რომ გამოგვივიდა, მაშინ უნდა ვახსოვ. ბავშვებო, ეს ყველაფერი არა, ეს ყველა შეუძლია მე. ტოპ. ой, лучше я гаукет. Опана. Оп. О. აი ეს. რატო დამსვრებ? არა. აა, გრძელი თმები არა აქ ანასთან. მაშინ აქ გავუკეთე. კი. ერთხელ ამუშკას გავუკეთე. აი ზუსტად აი ეს. აა, ორი კატმატრიალება. აა. ამ და ერთი გავა. აა, всё. რა არის ერთი? არა, კი, კარგი.
დაწნა მიკეთებთ მან ნიმულა ამშკა გიკრასკა ხელით გაუკრასკო და რაფელი არ უჭირს ა თვითონ ეს წაუსვი თვითონ ეს წაუსვი ეს ეს განა ძერებო აჰა ვარდისფერით შეღებე ყვითელში ხო არის ამბავი ყვითელი უნდა მქონდეს. მე რა ბავშვობა უნდა დაუბანოთ თავი. ეს თუ ცოტას გააკეთებთ ფურცლი, ой, ბუმაშკით სირდება და ნუ ჩვენ ახლა გემრიელად ვაკეთებთ და ლამაზად მოცილდება. აბა როგორ გამოვიდა მაჩვენე? ანა შეტრიალდეთ, სამი შეტრიალდეთ. უკან შეტრიალდეთ. სამი ცხენის კუდი. აჰა. როგორ სამყო? ერთ ცხენს სამი კუდი რა ამბავია? არაფერი არ გიჩვენს. ოპ. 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 აჰა. შეტრიალი ანა თავი? აჰა. ძალიან ლამაზი გამოვიდა. ოჩა ღელენე. ახლა? აი, წინიდან რა ლამაზია. გამოიდა. აჩა. ნახოთ, როგორ გამოგვივიდა. პირველი ნინო. ნინოს ესეთი ფერადი თავი და ორი ლამაზი. აჩამია. იგინა. აბა ელე, ანა. ანა. შეატრიალებ შენი ლამაზი თმები. აი, ესეთი ლამაზი თმები. შეხედეთ როგორი ვარ მე ანაზე, როგორი ლამაზი. ძალიან, ძალიან. და ხელები? უი, არა მაქვს. მე არა მაქვს. არც შე. და ხელები კია. ახლა ჩვენ უნდა დაგემშვიდობოთ. კარგად ბავშვებო, თქვენ ყავით არხზე, აკო და პრინცესები, სტავთ ლაიკი, ბატონო.